37 წელში. მუშაობდი მე. ბილეთი იყიდებოდა. ფულს ვაბარებდი. რაც გადაწყვეტილება ქონდა, ვაბარებდი. იმის ქვითები ახლაც მაგ შენახული კიდევა. მეურნეობა დაიშალა, მე ერთ-ერთი ნათესავის ფირმაზე ლიცენზია გავაკეთეთ თბილისში. 2000 წელში გავაკეთეთ ეგ ლიცენზია. 2005 წლამდეც მუშაობდი. 2005 წელს ჩავედი ლიცენზიის გასაგრძელებლად. უარი თქვე, საერთოდ ლიცენზიებს აღარ ვაძლევთ, არც გაგრძელებად, არც ვაძლევთო. ეგრეს დამთავრდა 2005 წელში. მე მუშაობა შევწყვიტე, აღარ დამიწყია მუშაობა, მათ ჯერ საბუთით მუშაობა არა, უსაბუთო მუშაობა ხო აზრი არ ქონდა. იმის შემდეგ გაგერა 13 წელიწად იმედის, არც მყიდველი, არც გამყიდველი, არც აუქციონი, არც ისე, არც მეორე. და მე რაც რამე იყო განადგურეს, გაატიერეს, ყველაფერი ერთი ბასეინი დარჩა მარტო. დანარჩენი კუპეები მქონდა, ვანები იყო, შინაცემ კანდა მიყვანილი, მავთულებიც მოიპარეს აი და სულა.